სამი გარდაცვლილი და 13 დაჭრილი სამხედრო მოსამსახურე, ასეთია ოფიციალური ინფორმაცია კწანისის ეროვნული სასწავლო ცენტრის ტერიტორიაზე მომხდარ აფეთქებასთან დაკავშირებით. აფეთქება დილის 11 საათზე პირველი საარტილერიო ბრიგადის ნაღმთყორცნელთა ბატალიონის ასეულის ჯარისკაცების წვრთნის დროს მოხდა. 120 მმ-იანი ნაღმთყორცნის ჭურვის აფეთქება სავარაუდოდ სწავლების დროს დაუშვებულმა ტექნიკურმა შეცდომამ გამოიწვია. მომხდარს თავდაცვის სამინისტროს, სამხედრო პოლიცია და გენერალური ინსპექცია იძიებს. კწანისის სამხედრო ბაზის მიმდებარე ტერიტორიაზე იმყოფება ჩვენი გადამღები ჯგუფი და ნანუკა იორდანიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ნანუკა, კიდევ ერთხელ მოგესალმები და რა ახალი დეტალებია შენთვის ცნობილი? კწანისის სასწავლო ცენტრში ამდრომდე მიდიან იმ სამხედროების ოჯახის წევრები და ახლობლები, ვინც აქ მსახურობდნენ. როგორც ისინი აცხადებენ, მათ ოჯახის წევრებთან კავშირი უკვე შეწყვეტილია დღეს დილიდან. მათ არ აქვთ ინფორმაცია ზუსტად ვინ არის დაშავებული და ვინ არის დაღუპული. ისინი ითხოვენ ინფორმაციის მიწოდებას თავდაცვის სამინისტროსგან, თუმცა არც ჟურნალისტებისთვის და არც ახლობლებისთვის არანაირი განცხადება ამდრომდე კწანისის ცენტრიდან არავის არ გაუკეთებია, თუმცა სამხედროებმა პირად საუბრებში აღნიშნეს, რომ აფეთქების მიზეზი გახდა ჭურვი, რომელიც წვრთნების დროს აფეთქდა. იყავით რუსთავში ჩასული, გეუბნებიან რამეს იმ დროს? არაფერი, არაფერი. საავადმყოფოში არიან ბიჭები, მაგრამ არაფერი. მე ჩემს ჩივი ვარ. იქ არ არის საავადმყოფოში თქვენი შვილი? არ გეუბნებიან არაფერს. დასამალი რა არის რა ახლა მაინც ხალხი ხო დაიგებს? არც დაშავებულზე ამბობენ არაფერს, არც არაფერს. საავადმყოფოში გადაიყვანეს რამოდენიმე დაჭრილია, ასე განაცხადეს. თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით დაღუპულია სამი ჯარისკაცი, 13 მათგანი დაშავებულია. ისინი გადაყვანილები არიან გუდუშაურისა და რუსთავის საავადმყოფოებში. ოფიციალური ვერსიით ცხადი ხდება, რომ აფეთქება მოხდა წვრთნის დროს დაშვებული იყო ტექნიკური შეცდომა, რამაც გამოიწვია 120 მმ-იანი ტანკსაწინააღმდეგო ჭურვის აფეთქება. დიდი მადლობა. ნანუკა იორდანიშვილი საუბრობდა კწანისის საწვრთნელი ბაზის მიმდებარე ტერიტორიიდან პირდაპირ ეთერში და კწანისიდან რუსთავში გადავინაცოთ აფეთქების შედეგად დაჭრილი სამხედრო პირები რუსთავის ცენტრალურ საავადმყოფოში გადაიყვანეს. როგორც მაესტროს ახალი ამბებისთვის გახდა ცნობილი, საავადმყოფოში 12 სამხედრო მოსამსახურე მიიყვანეს. მათგან 8 ჯარისკაცი მსუბუქად არის დაშავებული, 4 კი მძიმე მდგომარეობაში იმყოფება და ამ წუთებში ოპერაცია უტარდებათ. შემოყვანილია 12 დაჭრილი. გარდაცვლილების შესახებ მე ინფორმაცია არ მაქვს. ჩვენთან მხოლოდ დაჭრილები არიან. 8 აქედან არის შედარებით მსუბუქი ჭრილობები. 4 მათგანის მდგომარეობა მეტნაკლები სიმძიმის არის. ოპერაცია მიმდინარეობს ამ ეტაპზე, ოპერაციული ჩარევები. და მე ვფიქრობ, ესეთ სასოცლო ფუნქციების დაზიანება ამ ეტაპზე არ არის და ალბათ აქაც ყველაფერი ნორმალურად განვითარდება. ორ დაჭრილს რომ მიარბენინებდნენ, ესე ეს დავინახე მარტო. გზა და სისხლიანები. და რუსთავში იმყოფება მაესტროს მეორე გადამღები ჯგუფი, ანით ამაზაშვილი გვერდება საავადმყოფოს მიმდებარე ტერიტორიიდან სატელეფონო ხაზზე. ანი, თუ გესმის ჩემი ხმა? დიახ. ანი, რა მდგომარეობა არის თუ არა რაიმე ახალი დეტალები და რამდენად დამაკმაყოფილებელია იმ 8 ჯარისკაცის მდგომარეობა, რომელზეც რამდენიმე წუთის წინ ვისაუბრე? ამ დროის ის რუსთავის საავადმყოფოში 2 დაჭრილი ჯარისკაცი რჩება, რომლებსაც ოპერაცია უკვე ჩაუტარდათ. ექიმების თქმით, მათი მდგომარეობა ამ დროისთვის სტაბილურია. რუსთავის ცენტრალურ საავადმყოფოში აფეთქების შედეგად თუ 12 ადამიანი შემოიყვანეს, აქედან 8 მათგანი უკვე გადაყვანილია, აქედან 10 მათგანი უკვე გორის და თბილისის საავადმყოფოებში გადაიყვანეს. დღის განმავლობაში ასევე ქალაქ რუსთავის პროზექტურასთან 4 სასწრაფო დახმარების მანქანა მივიდა, თუმცა გარდაცვლილების შესახებ რუსთავში ამ დრომდე ინფორმაციას არ ადასტურებენ.
დიდი მადლობა ან თამაზაშვილი საუბრობდა სატელეფონო ხაზზე რუსთავიდან მე შეგახსენეთ რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა რომ დაჭრილი ჯარისკაცების ნაწილი გორის სამხედრო ჰოსპიტალში გადაიყვანეს ახლა კი აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით აგრძელებთ პროგრამას თავდაცვის სამინისტრო სამძიმარს უცხადებს დღეს გარდაცვლილ სამხედროების ოჯახებს განცხადება სამინისტროს ვებგვერდზე უკვე გამოქვეყნდა ცოტა ხნის წინ კი აღნიშნულ უწყებაში პირველი კომენტარი თავდაცვის სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა სალომე ხარაძემ გააკეთა. თავდაცვის სამინისტროს სამძიმარს უცხადებს დღეს გარდაცვლილი სამხედროების ოჯახის წევრებს მოგახსენებათ ბოლო პერიოდში. საკმაოდ ინტენსიური წრთნები მიმდინარეობს ჩვენს დანაყოფებში. სწორედ ესეთი სწავლების დროს მოხდა ტექნიკური შეცდომის გამო 120 მმ-იანი ნაღმტყორცნის ჭურვის საფეთქება, რის შედეგადაც გარდაიცვალა 3 სამხედრო და დაჭრილია 13 სამხედრო მოსამსახურე. სანამ გამოძიება არ დასრულდება, წრთნები არის შეჩერებული. სამი გარდაცვლილი და 13 დაჭრილი სამხედრო მოსამსახურე ასეთია ოფიციალური ინფორმაცია კრწანისის ეროვნული სასწავლო ცენტრის ტერიტორიაზე მომხდარ აფეთქებასთან დაკავშირებით. აფეთქება დღეს დილით 11 საათზე პირველი საარტილერიო ბრიგადის ნაღმტყორცნა ბატალიონის ასეულის ჯარისკაცების წრთნის დროს მოხდა. 120 მმ-იანი ნაღმტყორცნის ჭურვის აფეთქება სავარაუდოდ წრთნის დროს დაშვებულმა ტექნიკურმა შეცდომამ გამოიწვია. მომხდარს თავდაცვის სამინისტროს სამხედრო პოლიცია და გენერალური ინსპექცია იძიებს.